მოგესალმებით. დინამო აგრძელებს თავის ტრადიციას. დღეს ვაპირებთ, რომ ვეწვიოთ თბილისის ზღვაზე მდებარე დევნილთა დასახლება ოქროს საწმისს. ამ აქციის ორგანიზებაში მხარს გვიჭერს აფხაზეთის დევნილთა სამინისტრო, აფხაზეთის მთავრობა. ვაპირებთ, რომ გუნდიდან წავიყვანოთ ფეხბურთელები გიორგი მერებაშვილი, ჩისკო, გივი კვარაცხელია და ჩვენი ახალწვეული პატრიკ ვუო და ასევე გუნდის კაპიტანი გიორგი ლორია. და მათთან ერთად ასევე სარეზერვო გუნდიდანაც მიგვყავს ორი ფეხბურთელი, არჩილ მესხი და ვანო წილოსანი. დაგეგმილია ამ ფეხბურთელებმა რომ ჩაატარონ ბავშვებთან იქაურ კმაწვილებთან ერთად საფეხბურთო მატჩი. ასევე დაურიგებენ მათ დინამოს ფორმებს, გადაეცემათ პოსტერები დინამოსი. საუკეთესო ფეხბურთელებს გადასცემენ პრიზად ბურთებს და ასევე გამარჯვებულ გუნდს გადასცემენ გამარჯვებულისთვის განკუთვნილ დინამოს თასს. შემდეგ ყველას დაურიგდება ამ მატჩზე, მომავალ მატჩზე სტიაუასთან მოსაწვევი ბილეთები და რაც ყველაზე მთავარია, ამ ყველაფერზე სიუჟეტს ეხილავთ სულ მალე.